არ დამოდიხარ მგონი? გამარჯობა. იმ დროს ცისკერთსაც დაუკრი დიახ. აა, კაი. იმ დროს რო ვიყავით ჩვენ არ იყავით. ხო, ეს მერებით ვარ ჩვენ. ბაკე დასაყრელი არის თორე. იმდენი ძაღლები მყავს მეცა. წამოდია. აი რა შეუნახა. ჩემი ჭკვიანი. მიეც შეუნახა საჭმელს მერე. არა, ძია, ძველი ხო არა, არა დღეს ვიყიდე რა, რამდენი ეხლა დროს ვიყიდეთ ვახარ. მაღაზიაში. ხო, არა, დასაყრელია ბეჭვები და გაი. ჩვენი ცუგები. ჩვენ ჭკვიანები. ამის გარდა კიდე რამდენი ეხლა კრწანისის ტყე პარკში ვართ, მეგობრებო. ჩამოსულები, ჩამოვდივართ ხოლმე. ჩამოვდივართ ხოლმე, რომ აქაურობას ყურადღება მივაქციოთ, ვიცოდეთ რა ხდება, როგორ ხდება და თან ჩვენი ცუგებიც მოვიშინაუროთ, საჭმელი ვაჭამოთ და ყურადღება მივაქციოთ, რომ მე დაიწყებათ ინფორმაცია ეგრევე მოგაწოდოთ თქვენს. ჯერჯერობით არაფერი არ მიმდინარეობს სამუშაოები იმ ეგრეთ წოდებულ ვითომ ინვესტიციასთან დაკავშირებით, რომელსაც არაბული ქალაქების მშენებლობას ისახავს მიზნად. აქედან გამომდინარე, ჩვენ ახლა ჩამოვდივართ ძალიან ხშირად, მაგრამ ეხლა უბრალოდ ვიდეოს ვდებთ იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან გაჩუმდა ამასთან დაკავშირებით საუბრები სოციალურ ქსელში და პირიქით არ უნდა დავივიწყოთ. ეხლა ჩვენ მაგალითად მეც და ბატონი ზაურიც ხოლმე ძალიან ხშირად ვართ ხოლმე აქეთ მხარეს ხოლმე. ჩვენი მეგობრებიც არიან ხოლმე და ცოტა მარტის თავმჯდომარე მამუნი ენასარწმუნოების. ჩვენს გარდა ჩვენი მეგობრები ჩამოდიან ხოლმე, ნუ კვირაში არის 7 დღე და ვცდილობთ რომ ყოველ მეორე დღეს მაინც ვინმე ჩვენი მეგობარი ჩამოვიდეს, ან ჩვენ ჩამოვიდეთ უშუალოდ ესე ძაღლებისთვის საჭმელი ჩამოგვაქვს და ერთი სიტყვით მონიტორინგს ვაწარმოებთ. ვცდილობთ რომ მონიტორინგი ვაწარმოოთ, რომ არაბული ქალაქები საქართველოში არ უნდა აშენდეს. საქართველო უნდა არის და უნდა იყოს ჩვენი ყოველთვის, ჩვენი სისხლით მორწყმულოთ, როგორ ბუნებაზეა საუბარი. რაც უფრო შიგნით შეხვალთ, კიდევ უფრო მიხვდებით, ნახეთ უბრალოდ რამდენი ხეები არის. შიგნით კიდევ უფრო და მოგიწევდათ თქვენც, რომ ხშირად მოხვიდეთ ამ ტერიტორიებზე. შეიძლება ეხლა ჩვენც ფიზიკურად რაღაცები გაგვიჭირდეს, ფინანსური მხრიდან და ადამიანური რესურსითაც, მაგრამ საზოგადოების ერთობით ყველაფერი შესაძლებელი იქნება, მე ამისი მჯერა, იმიტომ რომ ჩვენი წინაპრები სისხლის ფასად დაგვიტოვეს ეს ყოველივე და ჩვენ უფლება არ გვაქვს ამ ყოველივეს არ უყუროთ, არ ასე ვთქვათ, მოვუაროთ და ისაც კი დანაშაულად მიმაჩნია მე პირადად, რომ ამდენი წლის მანძილზე პარკი უყუროთ, უბრალოდ რამხელა არის, ეხლა განახებთ კაი კაცსაც აქედან. უბრალოდ დანაშაულია ისაც კი არა რომ ეს არაბებზე გაასხვისეს, დანაშაულია ისეც რომ აი ამ უმშვენიერეს ტყე-პარკს არ ვუვლით და ყურადღებას ვერ ვაქცევთ. ესეც დანაშაულია მეგობრებო, ამიტომაც მეც და ჩემი პარტიის ხელმძღვანელობაც ვფიქრობთ, რომ ამ ტყე-პარკში ძალიან კარგი პროექტები განვახორციელოთ და მეტად ყურადღება მივაქციოთ ამ ყოველივეს. ხედავთ, როგორი მშვენიერია აქაურობა. აი იქ აქაურობა რომ მოვლილი იყოს, ეხლა წარმოიდგინეთ რა მაგარი იქნება ყურადღება რომ ექცეოდეს, ხო? აი, განახებთ ამასაც რამხელა ტერიტორია არის. ამიტომაც გამოფხიზდით, ერთად მოვუაროთ ჩვენს ყოველგოჯ მიწას, რომელიც სისხლის ფასად დაგვიტოვეს ჩვენმა წინაპრებმა და კი, აქაურობა მიტოვებულია სამწუხაროდ. ამიტომაც ვფიქრობ ძალიან კარგ პროექტებზე, თქვენი მხარდაჭერის იმედი გვაქვს და დაგვიდექით გვერდში იმ ქართულ საქმეში, იმ ეროვნულ სულისკვეთებით, რითიც ჩვენ ვმოძრაობთ და ვცდილობთ, რომ ჩვენი ქვეყნის მცველები ვიყოთ, საქართველოს მცველები ვიყოთ, საქართველოს და ქართველი ერის ღირსების სადარაჯოზე ვიყოთ ყოველი ჩვენთაგანი. ეხლა შევალ დავათვალიერებ ისევ და დროებით დაგემშვიდობებით მეც. მახსოვთ გთხოვთ გააზიაროთ, გამოგვიწვიოთ ყველა პლატფორმაზე, მე თემურ ბორბოკელავაძე, მამული ენასარწმუნოების გვერდზეც გამოიწერეთ, რომ ყურადღების ცენტრში გქონდათ ჩვენი გვერდები და თუ რაღაცა დაიწყო ან თუნდაც ვიგრძენით, რომ რაიმე საშიშროება არის უკვე, მაქსიმუმად შეგატყობინოთ და მთელი ერი დაიძრას. დაიძრას საქართველოს. ყოველი გოჭი მიწის შესანარჩუნებლად და საქართველოში ზოგადად ჩემი პირადი აზრით უნდა აიკრძალოს ქართული მიწის გასხვისება ნებისმიერ უცხო ტომელზე და ანუ ზოგადადაც. დროებით.